ჩვენ უკვე ძალიან კარგად ვიცნობთ ელემენტის რაობას განსაზღვრავს მათი პროტონთა რიცხვი და განვიხილოთ ჩვენ ახლა კალიუმის ვარიანტი. როგორც ხედავთ, კალიუმს გააჩნია 19 პროტონი. მას სადმე ჩვენ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ელემენტი, რომელსაც გააჩნია 19 პროტონი, ის ყოველთვის იქნება კალიუმი. მინდა გითხრათ, რომ როგორც კალიუმის ისე ყველა სხვა ელემენტის არსებობს სხვადასხვა ვარიაციები, რაც განპირობებულია ნეიტრონთა რაოდენობით და ამ ვარიაციებს ჩვენ იზოტოპებს უწოდებთ. კალიუმის ყველაზე გავრცელებულ იზოტოპს გააჩნია 20 ნეიტრონი, შესაბამისად მისი ატომური რიცხვი იქნება 39. ანუ ამ კალიუმს, ანუ კალიუმ 39-ს, ყველაზე გავრცელებულ იზოტოპს გააჩნია 19 პროტონი და 20 ნეიტრონი. ბუნებაში ის გვხვდება ყველაზე დიდი რაოდენობით და მთელ დედამიწაზე არსებული კალიუმის 93.3% არის დაახლოებით სწორედ კალიუმის ეს იზოტოპი. გარდა ამისა, გვხვდება კიდევ ორი იზოტოპი გვხვდება ბუნებაში. ერთი არის შედარებით რა თქმა უნდა ნაკლებად გავრცელებული, დაახლოებით 6.7% კალიუმის საერთო რაოდენობისა დედამიწაზე. პროტონების რაოდენობა რა თქმა უნდა იყოს ისევ 19, ვინაიდან კალიუმზე გვაქვს საუბარი და ის ფაქტი, რომ ეს არის კალიუმი, განპირობებულია სწორედ ამ პროტონების სიცხრამეტით. ხოლო მას გააჩნია ამჯერად 40 მასა, ან შესაძლოა ეს მასა ექნება 22 პროტონი, უბრალოდ 22 ნეიტრონი. შესაბამისად 41 იქნება მისი ატომური რიცხვი. და როგორც უკვე ახსენეთ, ეს არის უკვე კალიუმ 41, მისი განსხვავებული იზოტოპი, მას გააჩნია 19 პროტონი, 22 ნეიტრონი და ის ბუნებაში გვხვდება 6.7% საერთო კალიუმისა. არის კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო და ძალიან ძირედ გავრცელებული იზოტოპი, რომელსაც ეწოდება კალიუმ 40. რატომ არის ეს ასეთი საინტერესო, ცოტა ხანში მოგახსენებ. ჯერ განვიხილოთ, მას როგორც ყველა დანარჩენ კალიუმს გააჩნია 19 პროტონი და გააჩნია 21 ნეიტრონი შესაბამისად და ის გავრცელებულია ძალიან ძალიან ძირედ, დაახლოებით 0.017, ანუ ეს იქნება 117000-ი, ხო, თუ არ ვცდები, პროცენტი. რატომ არის ახლა ასეთი საინტერესო კალიუმ 40, ეს იშვიათი იზოტოპი? მას გამოიყენებენ ძალიან ძალიან ძველი, განსაკუთრებით კი ვულკანური წარმოშობის ქვების და ქანების დასათარიღებლად. ეს განპირობებულია იმით, რომ კალიუმ 40 აქვს ძალიან ხანგრძლივი ნახევარდაშლის პერიოდი, კერძოდ დაახლოებით 1.14 მილიარდი წელი. და უკვე ამ დაშლილი კალიუმის ნახევრის, ანუ მთლიანად ამ დაშლილის ნაწილის 11%, გარდა იქნება არგონ 40-ად. როგორც ხედავთ, არგონს გააჩნია უკვე 18 პროტონი, ანუ რეალურად აქ 1 პროტონი გადაიქცევა ნეიტრონად და ამიტომაც ეს მასური რიცხვი არ შეიძლება და ისე 40 იქნება. მექანიზმით როგორ ხდება ეს, არ არის მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ამის ცოდნა, ხოლო დარჩენილი 99% გარდაიქმნება კალციუმ 40-ად. ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტად გვაინტერესებს სწორედ არგონი. და რა არის ახლა ამაში ეს საინტერესო? არგონი როგორც ვთქვით, არის ინერტული აირი. მასა სადამე ის არ შედის რეაქციაში არავითარ სხვა ელემენტთან. და როგორც უკვე ახსენე, განსაკუთრებით ვულკანური წარმოშობის ქვების შესწავლის დროს გამოგვადგება ჩვენ ეს კალიუმის იზოტოპი, კალიუმ 40 და არგონ 40. მოდი ნახოთ, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ დასათარიღებლად ეს ორი იზოტოპი. მოდი წარმოვიდგინოთ ვულკანი, რომელიც ძალიან რამდენიმე ასეული მილიონი წლის წინ ამოიფრქვა. და აქ ჩვენ ხედავთ ლავას, რომელიც იფრქვევა ამ ვულკანიდან და ამ ლავაში უკვე არის გარკვეული შემცველობით კალიუმ 40 იზოტოპი და მცირე დოზებით აქ იქნება არგონ 40-ც. არგონ 40-ში არის საინტერესო ის, რომ სანამ ის არის ლავის ფორმაში, ანუ სანამ აქ გვაქვს ჩვენ თხევადი სიტუაცია, თხევად მდგომარეობაში სანამ არის ლავა, არგონი თანდათან ბუშტების აქ დამოტივირდება ზედაპირზე და რეალურად ლავის შემცველობაში არ გაჩერდება. ანუ უკეთ რომ წარმოვიდგინოთ, დავუშვით ეს რომ იყოს ლავაში არსებული მოლეკულები, ყვითლად წარმოვიდგინოთ რომ არის კალიუმის იზოტოპი და გარკვეული რაოდენობით იყოს არგონი. ვინაიდან არგონი არის ინერტული, ის არავითარ რეაქციაში არსებულ დანარჩენ მოლეკულებთან და ის ზედაპირზე ამოტივირდება რაღაც ბუშტების სახით და ის ლავაში ფაქტობრივად არ გაჩერდება. რა თქმა უნდა, აქ ეს კალიუმი დაიწყებს დაშლას და დაიწყებს წარმოქმნას ამ არგონისა, მაგრამ როგორც გვახსენე, არგონი ინერტული და ის თანდათან სითხის ზედაპირზე ამო, ან ლავის ზედაპირზე ამო ბუშტების სახით. როდესაც დაიწყებს უკვე გამკვრივებას ლავა რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ, ის უკვე გაცივდება და გამყარდება, მაგრამ უკვე გაქვევებულ ლავაში აღარ იქნება არგონი, ვინაიდან არგონი სანამ ლავა იყო თხევადი ბუშტების სახით დატოვა მან იქ არსებული მოლეკულები. შესაბამისად უკვე გამკვრივებულ ფენაში, რომელიც წარმოიქმნება ლავის გაცივების შედეგად, გვექნება მხოლოდ კალიუმი.
რატომ არის ახლა ეს ფაქტი საინტერესო? ჩვენ თუ ნამარხში, ანუ ამ ქანში, ძველ ვულკანურ ქვაში ჩვენ თუ აღმოვაჩინეთ არგონი, ერთადერთი ვარიანტი, საიდანაც შეიძლებოდა რომ იქ არგონი გაჩენილიყო, არის სწორედ კალიუმის დაშლის შედეგად. და სწორედ ამის მეშვეობით შეიძლება გამოვიყენოთ ეს მეთოდი სხვადასხვა ნამარხის დასათარიღებლად. ანუ აი ამ განკურნებულ ვულკანურ ქვაში გაჩენილი არგონი უკვე მიუთითებს იმაზე, რომ იქ წარმოიქმნა სწორედ კალიუმ 40 იზოტოპის დაშლის შედეგად. ახლა ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ ორი ფენა, დავუშვათ, ავიღოთ რაღაც მიწის გარკვეული მონაკვეთი და დავიწყოთ ამბოცხრა ძალიან ღრმად. და ვიპოვეთ რაღაც ერთი ფენა ვულკანური ქვების, რაღაც ვულკანური ქანები ვიპოვეთ, სადაც გვხვდება გარკვეული რაოდენობით არგონი. შემდეგ მის ide უფრო ქვემოთ რაღაც მეორე ფენა, აგერეთ ვულკანური წარმოშობის, იქაც იქნება რა თქმა უნდა გარკვეული რაოდენობით კალიუმი და გარკვეული რაოდენობით არგონი. ალბათ თქვენ თვითონვე მიხვდებით, რომ შედარებით ქვემოთ არსებულ ფენაში არგონი გაცილებით უფრო დიდი რაოდენობით იქნება, ვიდრე ზედა ფენაში, ვინაიდან უფრო დიდი დროის მანძილზე მიმდინარეობდა იქ არსებული კალიუმის დაშლა და შესაბამისად ამ არგონის წარმოქმნა. შემდეგ უკვე არის გარკვეული ფორმულები, რომელზეც ჩვენ შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებთ, როგორ შეიძლება არგონის და კალიუმის კონცენტრაციების თანაფარდობების მეშვეობით და ნახევარდაშლის პერიოდის მეშვეობით გამოვითვალოთ თარიღი, თუ რომელს ეკუთვნის ეს ქანები. მაგრამ პირობითად რო ვთქვათ, ჩვენ თუ გამოვთვალეთ და მივიღეთ, რომ ეს ქვედა ვულკანური ქვები, ვულკანური წარმოშობის ეს ფენა დაახლოებით 150 მილიონი წლის თარიღდება, ხოლო ზედა ფენა რაღაც დაახლოებით 100 მილიონი წლით, ჩვენ შევიძლია ვივარაუდოთ, რომ ის ნამარხი, რომელსაც ჩვენ აღმოვაჩენთ ამ ორი ფენის შორის, უნდა იყოს დაახლოებით 100-დან 150 მილიონამდე წლით დათარიღებული. და ვინაიდან კალიუმის ნახევარდაშლის პერიოდი ასეთი ხანგრძლივია, ის გაცილებით უფრო გამოსადეგია ძველი ქანების და ძველი, ასე ვთქვათ, ვულკანური წარმოშობის ნამარხების, ვულკანური დროის ნამარხების დათარიღებლად, ვიდრე ნახშირბა 14-ის მეთოდი, რომელიც დაახლოებით 50,000 წლის ზემოთ უკვე აღარ არის გამოსადეგი.